სადაც ბევრი ის გექტრები როახთ სოფლებს სხვა კერძო პიროვნებებს აღარ ოიძახი 3000 და 2000 გექტარი აქვს თო იქ შეიძლება ვიღაცა დარჩა ისე უმიწოთ და უსაძვოროთ შეიძლება იმან არ შეუშვას რომ თავისი აქვს მისა ხო უკვე გაფორმებული აქვს და თვითონ ღიხდის ბიწის გადასახადი ის არ შეუშვებს არავითარ შემთხვევაში სხვას ბიზნესმენი თუ არის მაგეთ მაგათა ზუსტად ესეთი ისინი უფრო მიწები და ისინი მაგენი ყიდულობენ თორე ურავლის ხეობაში მიდიოდნენ იქ იქაც არ უშვებენ და აქეთ მოდის სულ ყველა აქ დაეძალა საძოვრებს ვისგან იღებ კერძო პირებისგან რო იმათ აქ და 20 და 30 გექტრები აქ და შენ რო რეალიზაცია გაუკეთდა თქვა გაყიდო და იქ ფული ნახო ეგეცი ეგეცი მიწები ჩვენთან არა ანუ ვიღაცა თუ გასული აქვს ქვეყნის გარეთ იქიდან თუ აწვიან ოჯახს და რაღაცა იმით არსებობთ თუ არა სხვა მეტი არა აქ სახნავი და საწესები იმდენი არ აქვს 20 მიასედი ხა თავიღოლო 50% აღარ ხავს აკუნელი საძოვარი არის საკმარისი მაგრამ ეს აი ცხარი რომ მოდის ყველა სოფელმა თავისი მთები მიაყიდა თუ რავი მიაქირავა და დელი ცხარი აი ჩვენ სოფელზე დადის 3000 სული ერთ ფარაში 40-50 ფარამიდი ზოგან 5000 სულია ფარაში ცხენი ძროხა ჯორი ნახირი რომ იყავ 200 300 სული ძროხა მიყავ თივა აი გოგო ცხრის გადატარება გადაყვანა გადმოყვანაზე შემოდგომითაც კიდევ დაზე კარტოფილებში შეუშვეს და თესილ კარტოფილებში კარტოფილები ზოგს ქონდა ერთი 30% ქონდა და თესილი და კარტოფილებში შეუშვეს მიხვალ რაღაც ასეთყვი რეკავს და პირდაპირ პოლიცია დაგადგება თავზე და შენ გიჭერე ხალხიც გაიქცა საზღვარგარეთ წავიდა ბევრი და ზოგი რატომ მიდიანო მუშაობით? ზოგი ქალაქში გადასახლდა. არ ყოფნის, აი, ვერანაირად ვერ შეინახა მოჯახს მაგალითად აკაური ან ხელფასით, ან ორი ძროხით. მაგის შესახებ მართლა ჩვენ არ ვიცით, გაყიდულია თუ რა არის, მაგრამ საძოვრები სხვათაშორი ძალიან ცუდა გვაქვს. გორები და ისაა და ძალიან ცუდი საძოვრებიცაა და ცოტაცა რა თქმა უნდა. ხალხმა საქონელი იმიტომ გაყიდა, ზოგმა გაყიდა შეიცოტავა, რომ არ აქვს საძოვრები არ აქვს. რავიჩება სათიბე. სათიბები არა გვაქვს, თივა იმდენი ვერ მოგვაქო ჩვენ საქონელი იყოს. ბებიადათ მაგალითად ზვირიც გვიჯდება მოტანა იქიდან. რომ მოვთიბოთ იმას უნდა ტექნიკა, იმას უნდა მოტანა ხამდე, იმას უნდა მოგროვება. სულ ყველაფერი თანხებთანაა დაკავშირებული და ეს ახლა ფახები კიდე ამ სოფელ არა აქ იმხელა შემოსავალი და არა ვარ დასაქმებულები რომ ქონდეს. საძოვარი რო ქონდეთ, სათიბი რო ქონდეთ, მე საქონელს შეინახავ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, საძოვარი რო იყოს და თივა იყოს და რატომაც არა, დიდი სიამოვნია. ერთეულები დიდრდებიან და არიან ახალგაზრდობა სული ისაქნეს რა, საშუალება რო არ აქვთ. მიდიან ან საზღვარგა, ერთხან ზოგი ქალაქა და ეძლევა. სარგებელი მოაქვს თქვათ ამ გაქირავებულ საძოვრებს სოფლისთვის. თვითონ ბიზნესმენებს ის არის. სოფლისთვის არა. ეს თავრობა რა ვიცი. აი გლეხობას არ აქვს, იმხელა ყურადღებას რომ ან ცოტა საწვალი გავიეფუს, რაღაცა ტექნიკი დაეხმაროს. მაგ სახნავი და მაგის გულისთვის ვერ ხונה, გავაკურდე და თივას ვთიბავ აქ. წინას არჩევნოთ, ყველა მოდის, ყველა ფერს პირდება. მე არ არსებობს რო სოფელი არის სადღაც.